მოგესალმებით მეგობრებო, ვინც უკვე მიცნობთ ხომ კარგი, ვინც არა და გეტყვით რომ მე ვარ კერძო კონდიტერი, რომელიც მუშაობს სადღესასწაულო და საქორწილო ტორტებზე. ჩემი სამუშაო ადგილია ლაგოდეხში და ლაგოდეხიდან მემსახურები სრულიად საქართველოს ტერიტორიაზე დაკვეთის შემთხვევაში. ვმუშაობ მხოლოდ და მხოლოდ ნატურალურ, 100%-ით ბიო და პრემიალური ხარისხის პროდუქტზე, როგორიც არის უმაღლესი ხარისხის ბელგიური შოკოლადი, ცხოველური ნაღები, კრემყველი, ნატურალური ვანილი და მხოლოდ და მხოლოდ ბიო კენკრა. ჩემი მომსახურებისა და საქორწილო ტორტის ფასი განისაზღვრება ძალიან ბევრი დეტალით. მაგალითად, როგორი სირთულისაა ტორტი, როგორი კონსტრუქცია სჭირდება, რა მანძილზე უნდა წავიღო ლაგოდეხიდან, რამდენი დღე სჭირდება დეკორის დამზადებას და რამდენ პერსონაზე უნდა გამოვაცხოთ ტორტი. ძალიან ხშირ შემთხვევაში ტორტის საბოლოო ფასი მაინც დეკორაციით განისაზღვრება, რადგან არსებობს დეკორი, რომელსაც 2 საათში ამზადებს კონდიტერი, არსებობს დეკორი, რომელსაც 4 საათი სჭირდება და არსებობს დეკორი, რომლის დასამზადებლადაც კონდიტერი 4 ღამეს ათენებს. შესაბამისად, სხვადასხვა დეკორს სხვადასხვა ფასი აქვს. 100-დან 95 შემთხვევაში დამკვეთი მწერს, რომ არაფერი განსაკუთრებული, სადა ტორტი, სადა დეკორით უნდა. ამ დროს კი მის გამოგზავნილ ფოტოზე ვხედავ ტორტს, რომლის დეკორზე მუშაობას მინიმუმ რამდენიმე ღამე სჭირდება. რეალურად კი ძალიან ცოტა ადამიანმა იცის, რომ ნაზი, დახვეწილი, სადა, ელეგანტური და მდიდრული შესახედაობის ტორტის მისაღებად სწორედ რომ ბევრსაათიანი დეტალური შრომაა საჭირო.